უახლოესი დღეების განმავლობაში გურჯაანის მუნიციპალიტეტში სინოპტიკოსები არამდგრად ამინდს ვარაუდობენ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით. 8, 9 და 10 ივნის მოსალოდნელია ცვალებადი მოღრუბლულობა, გაძლიერდება დასავლეთის მიმართულების ქარი, ზოგან შესაძლებელია ძლიერიც. ჰაერის ტემპერატურა უმნიშვნელოდ დაიკლებს და 30 გრადუსს მიაღწევს. მომდენო დღეებში კი კვლავ მზიან ამინდებს უნდა ველოდოთ. მთელი კვირის განმავლობაში იმ კვირის ჩათვლით, ამ კვირის ბოლომდე და ახალ კვირასაც მოსალოდნელი არამდგრადი ამინდები, განსაკუთრებით 12 ივნისამდე ტემპერატურა დაიკლებს. დღეს კი იქნება მაქსიმალური კახეთის რეგიონში და გურჯაანში 23 გრადუსამდე მაქსიმალური, მაგრამ უკვე და დრო გამოშვებით გაძლიერდება დასავლეთის მიმართულების ქარი. ხანმოკლე ხასიათის წვიმა მოსალოდნელი ელჭექით დღეს და შესაძლებელია სეტყვა ამ ქართან და ყველაფერთან ერთად. ქარის ძალა, როგორც ასეთი რვაში შესუსტება, ქარი იმდენად არ იქნება, მაგრამ არამდგრადობა რჩება. 10-ის ჩათვლით ჩავთვალოთ, რომ ტემპერატურა რამდენიმე გრადუსით დაიკლებს, 1-3 გრადუსით, ესე 33-ები არა მოსალოდნელი. დრო გამოშვებით ხანმოკლე ხასიათის წვიმა ზოგიერთ რაიონში შესაძლებელია იყოს ძლიერები, განსაკუთრებით 8-ში, 9-შიც და 10-შიც. ისეთი ის არის რაღაცნაირი დატვირთული რუბლიანობით. 11 ივნისიდან ტემპერატურა მოიმატებს, მაგრამ ჩავინიშნოთ, რომ ღამისა და საღამო საათებში ზოგან ხანმოკლე წვიმა ელჭექით იქნება. ელჭექის დროს ქარი გაძლიერდება დროებით და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა მოიმატებს ისევ 11-დან 13-ის ჩათვლით 30-დან 33 გრადუსამდე.